5 ივნისი მეზღვაურთა საერთაშორისო დღეა. ბათუმში კი უკვე ამ დღესასწაულს მეოთხედ გრანდიოზულად აღნიშნავენ. სხვადასხვა საზღვაო სასწავლებლების სტუდენტები, მეზღვაურებისთვის დამახასიათებელი ჩაცმულობა, ხმამაღალი შეძახილები, ზღვისპირა ქალაქის ვიწრო ქუჩებში დაახლოებით 600-მდე მომავალი მეზღვაური საზღვაო ოფიცრებთან ერთად საზეიმო აღლუმში იღებდა მონაწილეობას. Ჩვენთვის როგორც საზღვაო ქვეყნისთვის დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც საქართველოში დაახლოებით 18000-ზე მეტი მეზღვაური ცხოვრობს, მათი უმრავლესობა ცხოვრობს აჭარის რეგიონში. საზღვაო ტრანსპორტის სააგენტო ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ მეზღვაურობა უფრო მოთხოვნადი და უფრო პრესტიჟული პროფესია გახდეს საქართველოში. საზეიმო აღლუმის ბოლო პუნქტი ბათუმის ნავსადგური იყო. ბათუმში შეკრებილ მეზღვაურებსა და სტუმრებს მეზღვაურის პროფესიული დღე მთავრობის წარმომადგენლებმა მიულოცეს. ღონისძიებაზე საზღვაო დარგში შეტანილი წვლილისთვის გამოცდილი მეზღვაურებიც დააჯილდოვეს. დღევანდელი ღონისძიება უშუალოდ ორგანიზებული იყო საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს მიერ. მასში მონაწილეობას იღებდნენ ბათუმში არსებული საზღვაო სასწავლებლის კურსანტები, ბათუმის საზღვაო აკადემიის, ნავიგაციის სასწავლო უნივერსიტეტის და საზღვაო სათვისტყოფელი ცენტრი ანრის სტუდენტები. მომავალი მეზღვაური ვარ და ვფიქრობ, რომ ეს დღე ჩემთვისაცაა და როცა აკადემიის სტუდენტი მოდის აქ, მოდის გულით. პატივი მივაგოთ ყველა გარდაცვლილ მეზღვაურს. ღონისძიებაზე დაღუპული მეზღვაურების ხსოვნას პატივი მიაგეს. ორკესტრმა საქართველოს ჰიმნი შეასრულა. შეკრებილ სტუმრებს საშუალება ჰქონდათ მომავალი მეზღვაურების მიერ შესრულებული საკმაოდ მრავალფეროვანი ფლეშმობ შოუ ცეხილათ. მეზღვაურთა საერთაშორისო დღე საკმაოდ დატვირთული იყო სხვადასხვა ღონისძიებებით. საღამოს სპეციალურად ამ დღის აღსანიშნავად ძველი ბულვარის ტერიტორიაზე მომღერალ ნიაზ დიასამიძის კონცერტიც გაიმართა. გარდა იმისა, რომ ნიაზი ბევრისთვის საყვარელი მომღერალია, ის მეზღვაურთა ჰიმნის ავტორიცაა, რომელიც კონცერტზე შეასრულა. ბათუმი ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიული ქალაქია საზღვაოსნო დარგში. დღეს ძალიან კარგი ღონისძიებები გაიმართა. შესანიშნავი იყო ეს კონცერტიც. მე ულოცავ ყველა მეზღვაურს დღევანდელ დღეს. მეზღვაურთა საერთაშორისო დღეს მთელი მსოფლიო აღნიშნავს. ბათუმი კი ტრადიციულად ამ დღესასწაულს ქართველ მეზღვაურებს მომავალ წელსაც მიულოცავს.